Bizans šetonilat miguačnia, Sakartvelos Respublikis uzenaesma sapčom, gamuatsxados Sakartvelos damoukidebeli sakhelmifoebriobis aghdena. Am istoriuli gamosvlit, zustat 28 წლის წინ ზვიად გამსახურდია მსოფლიოს გააგებინა, რომ საქართველოს 70 წლიანი საბჭოთა ოკუპაცია დასრულდა და 3,295,493 ადამიანმა ქვეყნის მომავალი რეფერენდუმით გადაწყვიტა. ასე იქცა ერთი ჩვეულებრივი დღე, 31 მარტი, ერის დაბადების დღეთ. ერთი ადამიანი კი ეროვნულ გმირად. იურიდიული დამცავი მექანიზმი შეუქმნა ქვეყანას, რომელიც დღესაც მუშაობს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. მე-20 საუკუნის ყველაზე დიდ მოვლენად მიმაჩნია რეფერენდუმი, იმიტომ რომ სრულიად საქართველომ მიიღო მონაწილეობა. არჩევნებით და 87%-იანი მხარდაჭერით ხელისუფლებაში მოსული გამსახურდია პრეზიდენტი მხოლოდ 7 თვე იყო. ისტორიაში საკუთარი სახელი თვითონვე ჩაწერა, როცა ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადა. აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. არავდეს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან მალე ხალხი ორ ნაწილად, ეროვნულ და ანტისამთავრობო ძალებად გაიყო. პოლიტიკურ ჯგუფებს შორის არ შემდგარმა დიალოგმა ქვეყანას სამხედრო გადატრიალებამდე მიიყვანა. პარლამენტის შენობის გარეთ შეიარაღებული ოპოზიცია იდგა, ავტომატებს, ყუმბარებს და ტყვიამფრქვევებს ისროდა. იარაღის უკან კი მეტალურგი თენგის სიგუა, მოქანდაკე თენგის კიტოვანი და დრამატურგი ჯაბაიოსელიანი იდგნენ. როცა დაპირისპირებამ პიკს მიაღწია და როცა პრეზიდენტის კაბინეტს ჭურვი ესროლეს, ზვიად გამსახურდია და მისი გარემოცვა იძულებული გახდა შენობის ამ ნაწილში დაბანაკებულიყო. მაშინ ეგონათ, რომ ეს რუსთაველზე ყველაზე დაცული ადგილი იყო. ბუნკერი რატომ დაარქვეს? ბუნკერი დაარქვეს პუჩისტებმა, რუსებმა, იმისთვის, რომ გაემძაფრებინა სიტუაცია, რომ ჩვენ შეგვეშინდან, რომ ჩვენ ვიმალებით, ჩვენ გაურბივართ პასუხისმგებლობას და შევითონ და შევყარეს ისეთ ადგილას, რომ ჩვენ იქ ვერ გადავრჩებოდით და უარს ვიტყოდით ქვეყნის მართვაზე. ბატონო, რამდენი ადამიანი იყავით ამ ბუნკერში? 5000-მდე ადამიანი ვიყავით. დეპუტატები, ჯარისკაცები, პრეზიდენტის ადმინისტრაცია, პრეზიდენტი, ყველა ის ადამიანი, ვინც იცავდა ქვეყანას. მიწისქვეშა ტერიტორიიდან ქვეყანა 14 დღე ტელეფონით და ვიდეო ჩანაწერებით იმართებოდა. პარლამენტის ეგრეთ წოდებული ბუნკერი პრეზიდენტის გარემოცვის თავშესაფარიც იყო და დაჭრილებისთვის მედპუნქტიც. აი ეს არის ოთახი, სადაც იჯდა პრეზიდენტი. სადაც? აი აქ, კიდე აქ, აი აქ, იდო, მაგიდა. ესე იგი, პრეზიდენტი აქ მუშაობდა. მერე აქედან გადიოდა გვერდი ტელევიზიაში, აი ამის გვერდით იყო ტელევიზია, პატარა სტუდია გაკეთებული, მაგიდა და უკან ეროვნული დროშა, მერის უარაფერი არ ჰქონდა. აი ახლა როდესაც 27 წლის შემდეგ თქვენ მას ელაპარაკობთ და ხართ ამ ადგილას, ამ ოთახში, რა განცდა გაქვთ, რა ემოცია გაქვთ? აი ზუსტად ახლა ამ წუთას იგივე განცდა მაქვს, რაც მაშინ მქონდა, იმიტომ რომ ყველაფერი გაცოცხლა, ყველაფერი თვალწინ მიდგა, ამის აღწერა შეუძლებელია, რასაც ახლა განვიცდი. იცით, მე ძალიან დიდ პატივს ემდი საქართველოს პრეზიდენტს და ცემ დღესაც. შემიძლია ვთქვათ ამავად, რომ ვარ იმ ადამიანის იდეის მატარებელი, რომელმაც მასწავლა, შემაყვარა თავისუფლებისთვის ბრძოლა და თავისუფლება. აი ეს არის გასასვლელი, საიდანაც გავედით. პირველი თავშესაფარი პარლამენტის ეგრეთ წოდებული ბუნკერი ზვიად გამსახურდია სწორედ ამ გზით დატოვა. ჯერ აზერბაიჯანში ჩავიდა, მაგრამ პრეზიდენტი იქ არ შეიფარეს. შემდეგ იყო ერევანი და ბოლოს გროზნო. იძულებითი ემიგრაციის დროს ყველაზე ახლო მეგობარი ჩეჩნეთის თავისუფლებისთვის მებრძოლი ჯოხარ დუდაევი აღმოჩნდა, რომელმაც საქართველოდან გაძევებულ პრეზიდენტს საკუთარი რეზიდენცია დაუთმო და უსაფრთხო თავშესაფარი მისცა. ის რომ მარტო ყოფილიყო, ამის ვერ შეძლებდა. ჩვენ ისეთ რაღაცებში გავიარეთ. მე ხანდახარ ვფიქრობ, გონია რომ სიზმარში ხوار ვნახე ეს ყველაფერი. ნუ თუ ეს მე ვიყავი. მანანა გაბაშვილი ერთ-ერთი იყო გამსახურდიას თანამებრძოლებიდან, ვინც დამნაშავედ გამოაცხადეს და ლიკვიდაციით ემუქრებოდნენ. მაგრამ ამის მიუხედავად გარისკა და დევნილობაში მყოფ პრეზიდენტს გროზნოში ჩააკითხა. მე რომ მეგონა რომ კონსპირაციულად წავედი,
ზეგი რო დაიწყო სესია, მე და მაია თომაძე მოსკოვის ვრემებ ტელეკრანზე გვიჩვენა. მე დუდაევმა ჩვენ ძალიან კარგი სიტყვით მოგუმართა. ეს გმირობად ჩაგვითვალა იქ ჩასვლა, რაც მართლაც ასე იყო. მე ზვიადმა მიგვიყო თავის რეზიდენციაში, რომელიც დუდაევმა მას ასე ვთქვათ დაუთმო. Ну ძალიან გაეხარდა ახლა ჩვენი დანახვა. მე მან ესეთი კითხვა დაგისვა, გაგვისვა, რომ აი რას ფიქრობთ, რომ საქართველოსში დაბრუნდება. ჩვენ კატეგორიული წინააღმდეგი წავიდე, სხვათა შორის მასაც არ გაუპროტესტებია და მე რა მოხდა არ ვიცი. იმიტომ რომ ჩვენ კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავით ეგრო მისი საქართველოსში ჩამოსვლით. ყველაზე ძიმე პერიოდი გამსახურდიასთვის სწორედ გროზნოდან დაბრუნების შემდეგ. 1993 წლის სექტემბერში დაიწყო. ჩემი ქვეყნის გარდა შენგენ ამ თვა არაფერზე არნი ფიქრია მეგობრებო ზუგდიდის აქციაზე ნათქვამი ამ სიტყვებიდან ძალიან მალე სოხუმი დაეცა ხალხიც გაიყო და ქვეყანაც ხელისუფლებაში მოსული ძალაკი სამშობლოში დაბრუნებულ პრეზიდენტს ყველგან ეწებდა გამსახურდია სახლიდან სახლში და კარვიდან კარავში გადადიოდა იმალებოდა ტყეში და მთაში ხან მარტო ხან დაცვის წევრებთან ერთად სამალოს თითქმის ყოველ მეორე დღეს იცვლიდნენ ახლავე უნდა წავიდეთ სოფიოში ბავშვებმაც კი იციან რომ აკვირდეთ. ჩემი აზრით ის უკვე რაღაცა მომენტიდან ხდება რომ განწირულია. განწირულია იმ თვალსაზრისით რომ მისი ბრძოლა ფაქტობრივად დასრულებულია, იმიტომ რომ როდესაც ის ბრუნდება ქვეყანაში, ის ბრუნდება იმ განცდით რომ მას ჯერ კიდევ ელიან სამშობლოში. მეორე მესამე დღიდან ადამიანები იწყებენ რაღაცნაირად გაუჩინარებას მის გარშემო და ეს თანდათანობით ხდება და საბოლოო ჯამში ისე ხდება რომ ის ხედავს რომ ფაქტობრივად მარტო. სწორედ ადამიანის მარტოობაზე მოყოლილი ამბავია გიორგი ოვაშვილის ფილმის მთავარი თემა. დრამა მარტივი სახელით ხიბულა სოფლიოს ბევრ ქალაქში უკვე ნახეს. გაიგეს ერთ პატარა ქვეყანაში, ხმათა უმრავლესობით არჩეული ლიდერის შესახებ, რომელმაც ძალაუფლება დაკარგა, მაგრამ ბოლო მომენტამდე იბრძოლა. გიორგი ოვაშვილის ფილმში პრეზიდენტ გამსახურდიას ცხოვრების ბოლო 50 დღეა აღწერილი. მან თითქოს უკვე იცის თავისი დასასრული, გააზრებული აქვს ეს და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მუხტი ჩემთვის, როდესაც შენ ხვდები, რომ ადამიანი ფაქტობრივად არჩევანს აკეთებს, გაცნობიერებულად აკეთებს არჩევანს საკუთარი დასასრულის. თუ ჩვენ არ ვიცით რა ბედი ეწია ჩვენს ჩვენი ქვეყნის პირველ პრეზიდენტს. როგორ შეიძლება იყოს ამის შემდეგ ჩვენი განცდა ისეთი, რომ ჩვენ ვცხოვრობთ სახელმწიფოში? უახლეს ისტორიაში მომხდარი ამ მკვლელობის შემდეგ საქართველოში 4 პრეზიდენტი და 6 მოწვევის პარლამენტი შეიცვალა, მაგრამ საზოგადოებამ მაინც ვერ მიიღო პასუხი კითხვაზე. რა მოხდა 1993 წლის 31 დეკემბერს? ვინ ესროლა პირველ პრეზიდენტს? პროკურატურა დღეს ისევ საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებებს აწარმოებს. იკითხებიან მოწმეები თბილისსა და ზუგდიდში. ატარებენ სამედიცინო, ბალისტიკურ თუ კალიგრაფიულ ექსპერტიზებს, მაგრამ ჯერ ისევ უშედეგოდ. გაჭიანურებული გამოძიების მეორე მხარეს გარდაცვლილი პრეზიდენტის ოჯახი დგას, რომელიც საქმის მასალებზე წვდომას ითხოვს. როდესაც საქმეს არ იძიებენ ზოგადად, ესე იგი რაღაცას მალავენ, ესე იგი ვიღაცას ხელსაფარებენ, ხომ ამას ძალიან ლოგიკის სიღრმეებში წასვლა არ სჭირდება. ეს არის კლასიკური სპეცსამსახურების მიერ ჩატარებული ოპერაცია, აქ არის რამდენიმე ჯგუფი, ეს არის დევნის ჯგუფი, თვალთვალისა და ინფორმაციის შეგროვების ჯგუფი, ეს არის ლიკვიდაციის განადგურების ჯგუფი. ცოტნე გამსახურდიას ინფორმაციით, ჯგუფის წევრები პროკურატურამ 25 წლიანი ვადის გასვლამდე ერთი თვით ადრე გამოკითხა, მაგრამ პროცედურა უცნაურად მარტივად და არაკომპეტენტურად წარმართა. რომ თქვენ მოყალისვეთ გამსახურდია? არა. ოჰ, აბა, აგა შეგაღმერთა, კარგად დანდებოდეთ. აი, სულთან შემოიხედე გენაცვალეს მანერით აქვს თემო თუთიეთო მოზმეებთან. ისმის, ახლა მე ვერ გავხდები ვერც მთავარი პროკურორი და ვერც გამომძიებელი, რომ მე განვახორციელო ეს დაკითხვები. ოჯახი და გამსახურდიას თანამებრძოლები ითხოვენ პასუხიაგოს არა მხოლოდ დავალებების გამცემმა, არამედ შემსრულებლებმაც.
ეს ხიბულას სახლია, სახლი სადაც პრეზიდენტმა სიცოცხლის ბოლო 4 დღე გაატარა. ეს კი ზვიად გამსახურდიას ბოლო მასპინძელია, კარლო ღურცკაია, რომელმაც გარდაცვლილი პრეზიდენტი ერთ-ერთმა პირველ მანახა. ღურცკაია წლების შემდეგ ტრაგიკულ დღეს იმედის კვირასთან იხსენებს. იმღამეს? მე არ განეგია მეუღლემ გამაგზა, რაღაცა წაიქცაო. და უცბად ყველელი მომესმა ზეი, ბიერი. ამოდი კარლო ბიძე, შხარ ამოდი, შხარ ამოდი და ვირბინე. არ ჩანის მე არაფერი ისავედი. და მაშინ გული წამივიდა, სესო მოდიდა. და აქ იყო ნაწყიარი და აქ იყო უკანა აი მარცხენა მხარეს მე რა გადმოუწია თითი შემივარდა ნაწყიარს. კარლო ღურცკაია ყველა ჩვენებაში აცხადებდა, რომ პრეზიდენტის ხეულზე იარაღი არ დაუნახავს. საპირისპიროს ამბობდნენ გამსახურდიას დაცვის წევრები. დაცვა ამტკიცებდა, რომ გარდაცვლილ პრეზიდენტს იარაღიანი ხელი მუცელზე ედო. ფაქტია, რომ ერთ-ერთი მხარე სიმართლეს შეგნებულად მალავს, რომელი ეს გამოძიებამ უნდა დაადგინოს. საინტერესოა ისიც, რომ მკვლელობის იარაღი სტეჩკინის სისტემის პისტოლეტი გამქრალია, ისევე როგორც სისხლის კვალი. პრეზიდენტის სისხლი სოფელ ხიბულას ამ სახლში ვერც იატაკის ღარებში იპოვეს, ვერც იმ ტანსაცმელზე, რომელიც მკვლელობის მომენტში გამსახურდიას ეცვა, ვერც ღილებზე და ვერც ჯიბის სარჩულზე. დანაშაულის ყველა კვალი განადგურებული იყო. დაცვის წევრებმა ლეიბები და საბნები ღურცკაიების სახლიდან ჯერ წაიღეს, შემდეგ დაწვეს. სისხლიანი თეთრეული კი მასპინძელმა ოჯახის დიასახლის მაგარეცხა. ეს მეუღლემ გასუფთა ვაი. სისხლი იყო ბევრი. ეს საწოლი, საბანი, ლეიბი, ესენი წაიღეს და როცა 14 წლის შემდეგ გამსახურდიას ცხედარს პირველი ექსკუმაცია ჩაუტარდა, როსტოვის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზამ დაადგინა, რომ პრეზიდენტის თავის ქალა 7 ნაწილად იყო დაშლილი. თავის ქალის ფუძე იმდენად იყო დაზიანებული, რომ მისი რეკონსტრუქცია ვერ მოხერხდა. ჩამტრეული იყო 9 ნეკნი, ბოქვენის და მენჯის ძვალი. იყო თუ არა დაზიანებები სიცოცხლეში მიყენებული და რამდენი ნატყვიარი ჰქონდა პირველ პრეზიდენტს, ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში გაირკვევა, თუ ცხედარს ხელახალი ექსკუმაცია ჩაუტარდება. პირველი პრეზიდენტის ოჯახი ისევ გამოძიების მოლოდინშია. საქართველოში სამართალწარმოების პროცესის დასრულებას ელოდება. სწორედ ამის შემდეგ გაიგზავნება გამსახურდიას საქმე ევროსასამართლოში.